Sandra Rulofs marts meore turshi miego monatsiloba da parlamentshits is meore nomeri ashi. Misi esa misi gadatsqotereba. Tkveni kheli ar urebi am gadatsqotelebashi. Ara, khadras zalyan ar unda itsvodo ro mikhti pirikit sadras sheleba tsinavdebi. Zan da mo zalyan da moukidebeli. Cherti holandieri ar da gavitsot. Zalyan duty khasiatia holandiur khasiat zogadat. Meore kha zalyan mistvis bevrat upro mishlovania imaze ras metqime. Ის რასაც ეთქვენ მისი აქტივისტები და ხალხი ვისაც ვინც მისთვის იბჭის იქ ადგილს. რა თქმა უნდა მე ხარს უჭერდი, რა თქმა უნდა რამდენჯერ ჩევაც კითხა და უთხარ ყოველთვის გაითვალისწინე, რამდენად ზოგჯერ გაითვალისწინე ზოგჯერ არა, მაგრამ თავარ გადაწყვეტებს იღებს თვითო. და როცა ეს გადაწყვეტება იყო, მე უკვე ვიცოდი მის ხაზია თქვი, რასაც გადაწყვეტ ეს იქნება. მე გავიკითხავ, ნახავ და ჩემი ცინის მიხედვით გავწოთქვა, რომ ჩემი ეს ფუნქცია ხალხის ხარეს ვიყო, მე ვაპირებ სოფლების სიარულს, მე ვაპირებ სიღარიბეს დამძლას, მე ვაპირებ უსამართლობის თემის წამოჭრას. მიმაჩნია რომ პარლამენტში აზრი არა ასეთ შემადგენლობით და ასეთ ჯგუფით ამაზე ლაპარაკს. ეს იყო და ეს. ასე რომ ამში რომ ნუ ხა მის გამოჩნდება დროაჩენებს მართალი იყო თუ არა.